როდესაც ჩვენ დავიწყეთ საზრკოზე მუშაობა, აღმოჩნდა, რომ თავის დროზე საზრკოს გარეშე იქნა საერთოდ აშენებული. ანუ ეს კედლები, რომელიც ძირითად კონსტრუქციულ დატვირთვას ატარებენ, პირდაპირ მიწაზე იყო დადებული. Ну, ესეთი პრაქტიკა იმ პერიოდში ძველთვილში ხდებოდა. მაგრამ ну, შესაბამისად, ეს მე ამძიმებდა უკვე შენობის გამდგომარეობას. ერთი წლის წინ ასე ვთქვათ, მოხდა შეიქმნა ახალი საძირკველი, რომელზეც მოხდა შენობის ხელახლა დაფუძნება, ანუ სარდაფში, სარდაფის დონეზე ეს საკითხი მოგვარებულია, თუმცა აუცილებელია ამ სამუშაოების გაგრძელება, იმიტომ რომ ყველა სართულზე უნდა მოხდეს ესეთი კონსტრუქციული გამყარება შენობის, შემდგომ სახურავზე უნდა მოხდეს აუცილებლად ესეთი კონსტრუქციული პრობლემების გადაწყვეტა, მოხდეს მისი გადახურვა და აი მერე შეიძლება უკვე ლაპარაკი დარბაზებისა და შენობის რეაბილიტაციაზე. ანუ ეს არის, ანუ საძირკველი ჩასხმულია, თუმცა კონსტრუქციული სამუშაოები დიდი ნაწილი ისევ არის ჩასატარებელი. დღეისათვის გადასაწყვეტი არის საკითხი, რომ მოხდეს შენობის სრული კონსტრუქციული გამაგრება და ხოდა ამის შემდეგ შეიძლება ვილაპარაკოთ ამ უნიკალური დარბაზების რეაბილიტაციის საკითხებზე, იმიტომ რომ უნდა გაჯანსაღდეს სტრუქტურა, რომ მოხდეს მერე უკვე აქ ამ აჯარული პერიოდის ირანელი ოსტატების მიერ შექმნილი დარბაზების რეაბილიტაცია. ერთ-ერთი უპირატესობა ისიც არის, რომ ჩვენ ვართ ერთ-ერთი უნივერსიტეტი, რომელსაც გააჩნია თვითონ რესტავრაციის ფაკულტეტი და ამ დარბაზების რეაბილიტაციაზე ჩვენივე ძალები შეგვიძლია ვიმუშაოთ, პლუს პროექტის გვაქვს და შესაბამისად ყველა წინაპირობა არის იმისთვის, ხარჯარიცხვის გვაქვს მთელი პროექტის ღირებულება, სავარაუდო მე ვამბობ, იმიტომ რომ ხელშეკრულებით მუშაობის პროცესი შეიძლება სხვა სირთულეებმაც იჩინოს თავი, ეს შეადგენს დღე ეს ეტაპისთვის დაახლოებით 8 მილიონ ლარს, მხოლოდ ეს 8 მილიონი ლარი არ არის ეს ფული, რომელიც აუცილებელი ერთ წელიწადში ამ შენობისათვის, ეს არის ამ 4 წელზე გაწერილი და შესაბამისად ამ პროგრამით უნდა მოხდეს ამ შენობის რეაბილიტაცია.